ქვეყნის დამოუკიდებლობა ვიზაზე არ იყიდება. ეს უმრავლესობის ლიდერის გზავნილია მომგამდინარეზე მიმდინარე მოვლენებს აჯამებს და ვაშინგტონის მუქარას უპრეცედენტოს უწოდებს. მხოლოდ ბოლო სამი დღის განმავლობაში საქართველოს პრემიერ-მინისტრთან საუბრის დროს ევროკომისრის მხრიდან ჩვენი მისამართით იყო მინიშნება სლოვაკეთის პრემიერის ბედის გაზიარებაზე. საფრანგეთმა მიიღო კანონი უცხოური ჩარევის პრევენციის შესახებ. გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნატოს წევრ თურქეთშიც ინიცირდება ანალოგიური სფეროს რეგულირების კანონპროექტი. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა დაგვიანონსა სანქციები მათ ქვეყანაში მოქმედ კანონზე გაცილებით ლოიალური კანონის მხარდაჭერისთვის. წესით შეფასებასაც კი აღარ საჭიროებს ეს მოცებულობა, თუმცა ძალიან მოკლედ. გრძელდება შანტაჟის და მუქარის პოლიტიკა იმისთვის, რომ საქართველოს საკუთარი ინტერესებიდან გამომდინარე დამოუკიდებელი გადაწყვეტილებები არ მიიღოს. დახარჯული ასეულობით მილიონის მიუხედავად კი აგენტურა იმდენად უსუსურია, რომ მხოლოდ გარეაქტორების მოქმედებების იმედზე რჩება და ხარობს. უპრეცედენტო და ამავდროულად კომიკურია, ხალხის მიერ არჩეულ დეპუტატს თავისი შეხედულების ამებრ კანონის მიღებისთვის სანქციას უწესებდა. ოჯახის წევრებზე პასუხისმგებლობის გადანაწილებაზე საბჭოთა კავშირმაც კი უარი თქვა მის დაშლამდე რამდენიმე ათეული წლით ადრე. ქვეყნის დამოუკიდებლობა არანაირ ვიზაზე არ იყიდება. ამისთვის ვიზაზე უარი კი არა, სიკვდილზე წავსულ ვართ ქართველები, რომლებიც როგორც ჩანს ვერ გაგვიცნეს. ქართველები, რომლებიც არასდროს დავთმობთ საკუთარ მამულს, ენას, სარწმუნოებას, ტრადიციებს, ღირსებას, სამართლიანობას და ასე გავხდებით ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრები. საბოლოო ჯამში ყველას მოუწევს ელაპარაკოს ქართულ ხალხს და მის მიერ არჩეულ და არა გარედან დანიშნულ ხელისუფლებას. საქართველო ამას შეძლებს, კი საქართველოს დამოუკიდებლობას, კი გამჭვირვალობას, ღირსებით ევროპისკენ.